ჩვენ გვერდება ჩვენი მეორე სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დეპუტატი ნინო წილოსანი. გამარჯობა ქალბატონო ნინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასევე თქვენ ვასილ. ქალბატონო ნინო, რეკომენდაციების საკითხით მინდა დავიწყოთ ჩვენი ინტერვიუ. დღეს ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ 12 პუნქტი პრაქტიკულად და პრინციპულად შესრულებული არის. მანამდე გავეცანით ევროკომისიის ზეპირშუალედურ მოხსენებას და ასევე ევროპელი პარტნიორების განცხადებებს, რომ ოქტომბრამდე ისინი ჩვენგან მეტ პროგრესს მოელიან. მაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორ აპირებს ქართული ოცნება რეკომენდაციების მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას ოქტომბრამდე, მაშინ როდესაც ევროკომისიის განველოდებით უკვე საფუძვლიან სრულფასოვან დასკვნას. Მადლობა ამ თემაზე საუბრის შესაძლებლობისთვის. დღეს ირაკლი კობახიძეს ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ შეხვედრა ჰქონდა ჟურნალისტებთან, ზოგადად საზოგადოებასთან. როდესაც რეკომენდაციების შესრულებაზე ვსაუბრობთ, ალბათ მანიპულაციური არის, როცა ვამბობთ პირობითად ევროკომისიის შეფასება სამი რეკომენდაციის სრულად შესრულებაზე, დანარჩენის ნაწილობრივ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველა რეკომენდაცია თავის შესრულების რა ხარისხს და რა ნაბიჯებს გადიოდა, ამაზე საზოგადოების კარგად ინფორმირება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. დღეს ირაკლი კობახიძემ დეტალურად ისაუბრა თითოეული რეკომენდაციის მიმართულებით, რა არის გაკეთებული, მათ შორის რა არის გაკეთებული ოპოზიციის თითოეული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან. და რა თქმა უნდა, აქ ერთ მნიშვნელოვანი ის არის, რომ რეკომენდაციები არ არის, ასე ვთქვათ, სწორხაზოვანი რაღაცა, ასე ვთქვათ, შინაარსის მატარებელი. Рекомендации არის საკმაოდ ფართო გაგების, რომელიც გულისხმობს როგორც საკანონმდებლო ცვლილებებს, ასევე აღსრულებაში თუ ზოგადად მიდგომებში ამ პრინციპების გადატანას, რომელიც ვერ იქნება ვერც ერთ წელიწადში, ვერც რაღაცა უფრო მოკლე ვადაში შესასრულებელი, იმიტომ რომ მას ჭირდება გარკვეული კარგი პრაქტიკის დამკვიდრებაც. და ზუსტად ირაკლი კობახიძემ რაც ისაუბრა, ეს არის საკანონმდებლო ნაწილით შესრულებული რეკომენდაციების თითქმის 100%, თუ არ ჩავთვლით იმას, რაც მათივე მოთხოვნით, ანუ რაღაც მიმდინარეობის პროცესში არის, დეოლიგარქიზაცია და ასე შემდეგ. და ამავე დროს ყველა ის ასპექტი, რომელიც უკვე პრაქტიკაში უნდა განხორციელდეს და რომელზეც თავად ევროკომისიამაც ისაუბრა და ევროკომისარმა. აქედან გამომდინარე რო ფიქრობ, საზოგადოება სრულად ინფორმირებულია იმისთვის, რომ ნამდვილად ინფორმაციაზე დაყრდნობილი გადაწყვეტილება და გადაწყვეტილებები გამოიტანოს და დასკვნები გააკეთოს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ამ სხვა ინფორმაციის მიწოდების პირობებში, როდესაც არაერთი ოპოზიციური თუ სხვა ჩვენი ოპონენტი წარმომადგენელი ცდილობს, რომ ისინი შეცდომაში შეიყვანონ, რა თქმა უნდა, მათ პირადად უნდა ქონდეთ ინფორმაცია ამ რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით. რეკომენდაციების შესრულების ქართული ოცნების ანგარიში რამდენად შეიძლება გახდეს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ოქტომბრამდე გახილვის საგანი, მანამდე რამდენად შეიძლება იგივე თქვათ ამ თემაზე, როგორ აფასებს ქართული ოცნება რეკომენდაციების შესრულებას, იყოს მშელობის საგანი დიპლომატიურ კორპუსთან ან ევროკავშირის წარმომადგენლობასთან საქართველოში? Მე უფრო მეცაც გეტყვით და დაგიდასტურებთ პირიქით, ასე იგი, რომ დიახ, ზუსტად ამ რეკომენდაციების თითეული, ასე ვთქვათ, ეტაპის შესრულების თითეული ეტაპის შესახებ არის საუბარი ნებისმიერი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თუ დიპლომატიის წარმომადგენლებთან. რა თქმა უნდა, საპარლამენტო ჯგუფი იქნება თუ აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ზუსტად ამ შესრულების ხარისხზე საუბრობს და იმ გადადგმულ ნაბიჯებზე, რომელიც გაკეთდა. თავად ვარჰეის და ზოგადად ევროკომისიის ანგარიშიც იყო მითითებული უკვე მიმდინარე, ასე ვთქვათ, სტატუსი და რეკომენდაციების შესრულება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ აღინიშნება მარტო ციფრობრივად, ვთქვათ, რამდენი რაოდენობრივად რამდენი რეკომენდაცია არის შესრულებული, მას აქვს საკმაოდ ღრმა შინაარსი, რომელიც, როგორც დღეს ირაკლი კობახიძემ გაამახვილა ყურადღება, ეს ზოგადი პრინციპების დანერგვას გულისხმობს. და მაგალითად უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში მათ კანდიდატის სტატუსი მიიღეს იმ პირობით, რომ რეკომენდაციებს შეასრულებდნენ და ეს შესრულება რაღაცა პროცესში გადაიზრდებოდა, იმის და მიუხედავად, რომ ამ ორივე ქვეყანას უკვე მიღებული აქვს სტატუსი, მაგალითად უკრაინას, როგორც ითქვა, 7 რეკომენდაციიდან მხოლოდ 2 აქვს სრულად შესრულებული ამ ეტაპზე. ამიტომ ის, რომ რეკომენდაციების რაღაც ნაწილი და საკანონმდებლო კუთხით სრულად არის შესრულებული, თუმცა აღსრულებაში გადასატანი კომპონენტები გარკვეულ, ასე ვთქვათ, დამატებით დროს საჭიროებენ, ეს სრულებით არ ნიშნავს იმ
იმას, რომ საქართველომ შეიძლება ვერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ კანდიდატის სტატუსის მიღება, როგორც წინა შემთხვევაში, არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ზუსტად ამ ძალიან საღი და სამართლიანი პოლიტიკური გადაწყვეტილების იმედად ვართ, რომ ევროკავშირი და ჩვენი პარტნიორი ქვეყნები არ დახურავენ თავიანთი ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ქოლგას იმ საზღვრებით, რომლითაც ისინი გარკვეულწილად შემოიფარგლენ ახლა, როდესაც კანდიდატის სტატუსი მიანიჭეს მხოლოდ უკრაინა, მოლდოვას და საქართველო გარკვეულწილად თავად მაკრონის განცხადებით გეოგრაფიული ადგილმდებარეობის გამო, ასე ვთქვათ, ჩამოიტოვეს აი ამ, ასე ვთქვათ, ამ პროცესიდან. ჩვენი დასავლური პარტნიორები ამბობენ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება დაეფუძნება ევროკომისიის საბოლოო ოქტომბრის ანგარიშზე და მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით ჰქონდეს პროგრესი. რამდენად გაიზიარებს ქართულ ოცნებაში რეკომენდაციების შესრულებაზე არსებულ შეფასებას ევროკომისია, როგორ ფიქრობთ? როგორი მოლოდინი გაქვთ ოქტომბრის დასრულებამდე? იცით რა, არ არსებობს ალბათ ზუსტი ციტატა, როდესაც ისინი პირდაპირ აბამენ გადაწყვეტილებას კანდიდატ სტატუსის მიღებასა და შეფასებებს შორის, იმიტომ რომ ასე რომ ყოფილიყო, საქართველო აპრიორი იმსახურებდა თუნდაც იმ მომენტში კანდიდატ სტატუსის მიღებას, იმიტომ რომ ზუსტად იმ მომენტში, როდესაც უკრაინა მოლდოვა კანდიდატის სტატუსი მიენიჭა, საქართველოს გაცილებით უკეთესი მონაცემები ჰქონდა ზუსტად ევროკომისიის შეფასების კუთხით. ახლაც, რა თქმა უნდა, ჩვენ საკმაოდ კარგი მაჩვენებლები და პარამეტრები გვაქვს ამ რეკომენდაციის შესრულებისა, თუმცა რა თქმა უნდა, ვათვიცნობიერებთ, რომ ამის მიღმარჩება გადაწყვეტილების მიღების დროს გარკვეული საკითხები, რომელიც რა თქმა უნდა თავად ევროკავშირის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების საკითხებს უკავშირდება. ჩვენ ვათვიცნობიერებთ, რომ ვართ მეზობლად რუსეთთან, უშუალო, ასე ვთქვათ, სახმელეთო საზღვარი გვაქვს ამ ოკუპანტ ქვეყანასთან. ვათვიცნობიერებთ, რომ ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული 20%-ით. რა თქმა უნდა, ვათვიცნობიერებთ, რომ ამ ყველა ფაქტორს ევროკავშირის ყველა ქვეყანა და გადაწყვეტილების მიღების დროს ისინი საკმაოდ დეტალურად ანალიზებენ და რისკებს ერთადერთი მხოლოდ და მხოლოდ ხედავთ იმაში, რომ რატომღაც ევროკავშირმა შესაძლოა დაინახოს რაღაცა დამატებითი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების საკითხები საქართველოს მიღებასთან დაკავშირებით. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის გამოცდილება, რომელიც ევროკავშირს თუ ნატოს აქვს, როდესაც საქართველო, უკრაინა, მოლდოვა სათანადოდ და დროულად არ მიიღეს თავიანთ გაერთიანებაში, შემდეგ უკვე როგორ დრამატულად განვითარდა პროცესები საქართველოს შემთხვევაში და ახლა უკვე ვითარდება უკრაინის შემთხვევაში, ეს რაღაცა კუთხით უნდა იყოს მათთვისაც ნიშანდობლივი. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან დაჩაგრულები და ცუდ მოცემულობაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიწყვეტია სურვილი და ასპირაცია, ასე ვთქვათ, ევროკავშირში და ნატოს უწყებებში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, თუმცა ძალიან იმედგამოცრუებელი იქნება, როგორც ზოგადად ქვეყნისთვის, ასევე ჩვენი მოსახლეობისთვის, უკვე მეორედ ძალიან საკმაოდ უსამართლოდ უარის თქმა. ყოველ შემთხვევაში, რაც მინდა პოზიტიური თქვა, ჩვენ არ წყვეთ კომუნიკაციას იმასთან დაკავშირებით, რაც გაკეთდა, არ წყვეთ მუშაობას, იმიტომ რომ როგორც უკვე მირაკლი კობახიძე მას თქვა, პროცესი არის ეს ყველაფერი რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით, ამიტომ ჩვენ მუდმივად გვექნება ამაზე აქცენტები გაკეთებული და რა თქმა უნდა დაველოდებით საბოლოო გადაწყვეტილებას. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან ყველაფერი იქნება გაკეთებული იმის და მიუხედავად, რომ შიდა გამოწვევები საკმაოდ ბევრია და ეს შიდა გამოწვევები რა თქმა უნდა ხასიათდება და ზოგადად სახელდება როგორც ოპოზიცია, როგორც ასეთი, რომელიც მუდმივად ყველა ეტაპზე ცდილობს, რომ ხელი შეუშალოს ამ პროცესს. თუმცა არაერთხელ გაგვირღვევია ეს წინააღმდეგობის, ასე ვთქვათ, ბარიერი და ვფიქრობ, რომ ახლაც ქვეყანა იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ქვეყანა პოზიტიური შედეგით დაასრულებს ამ პროცესს. ქალბატონინო, დაახლოებით 2 წუთი დაგვრჩა ინტერვიუსთვის. მაინტერესებს თქვენი შეფასება მიხეილ სააკაშვილის ირგულ განვითარებულ მოვლენებზე. იგი სასამართლოზე გამოჩენის შემდეგ საქართველოს ელჩი გამოიწვიეს კონსულტაციებზე თბილისში პრეზიდენტ ზელენსკის გადაწყვეტილებით. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა თუ არა აღნიშნულის თავიდან არიდება უფრო მჭიდრო კომუნიკაციის არსებობის შემთხვევაში ოფიციალურ თბილისსა და კიევს შორის? ერთი რაც შემძლევ თქვა, რომ უკიდურესად არაკეთილგანწყობელი ნაბიჯი არის უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან, როგორც საქართველოს სახელმწიფოს მიმართ, ასევე თითოეული ჩვენი მოქალაქის მიმართ, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არ არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, პატიმარი. მიხეილ სააკაშვილს მიუძღვის ძალიან დიდი დანაშაულები ქართული ერის, ქართული სახელმწიფოს წინაშე და მე ეჭვით სარმეპარება, რომ ის ამას ათვიცნობიერებს, გულისხმობს ზელენსკის, თუმცა ალბათ გამომდინარე იქიდან, რომ მისი ქვეყანა და მისი ერი ნამდვილად, ასე ვთქვათ, პატრიოტულად იბრძვის ამ რაღაც სასტიკ ომში, მას და ის თვლის, რომ რაღაც უპირატესობა აქვს ამ კუთხით, რომ მსგავსი უსამართლო, არამეგობრული, არაკეთილგანწყობილი მოთხოვნები დააყენოს. მათ
шорис, кастолис невели Исрам, Чуаниел, Чи Украина, Ши, Талиан Гмирулат, Олезер Тул момент, Абширот, Сац Пеури, Чуанита Солит, Спартниор, Кокнабис, Элчемат, Овес. Украина так и есть, из их ой, как мы работаем, как чуем вокалки, все себе откилзе, да из монацилия обта, а лазер тул про момент вообще Украины сквердити, хотя Адамиан урадат, да сахан ты поебривадат, Талиан арак этилган спабели, на бюджетом там из мюхадева чурат к маунда. А далее, что астукот, что с году любит не быть, что он шепа себе вообще, что он с категорией шепа себе вообще. Тарат команда упирается собас, мы его не чеп, за картолу Украины есть, да, за года от картолы без Украины любит. Мрал сауку нам это дит мегабробас. Ромелю спикропром, ам кола прис мы ухатават, он да и кост и на план за там за. Мадлоба калбато не нога да цема шимо на цели обистус. Мадлоба себе. Парламент и сагрелу сакет такомитет и сталкомали партия картулиот на бис еврини на цилосани пасухов дамо амбишеки.